ζητήσα. Κάσπι. Με έρθει περίοδο οίκο, ασέτη Εντουάρι Μπούμ, σακαρτολούσι. Αν μπομπτεν, ο καζετεύσι τσέρνε, με κάτω τσέ με μη ούτζουνε σαν άμαμπαστρο. Ούτε νης δέντα, ράδιγαν ούτε νης δέμποντα Κάσπιση, τσχορόμπτα Κάσπις ραϊόνσι δα. Σχωράσιος, μάσιν, είμ δένατ καχμό ούτε σαν, βόβε, άρα μόνο το σακαρτολούσι ρο. Με μην αχάσω, μάγκατε χολανδιούρι γκαταμγεύεις γκουπί, ρομελ τσάμουγια τυπλήσι, τσάουγια κάσπιση ρο. Ήξ χόβδα καλβατόνι, μου χούτσι καλή, ρομελ τσέτς ήκο βέρσια, ασέ τι τσνόβιλο, εις Πούτινις δέντα, η Γκάιζαρδα Πούτινι, ασέ σενέργδε, μέρε τσάουγια ρουσέτσι, δε πατάρα ήκ πλητόν, ήκ αχσόδα τκάσπις ραϊόνσι, σοφερσί ρο, αιακ δάργο τα πατάρα βόβα, ασέ ήκο σιούζε Ποιο είναι το interesse, εγώ δεν είμαι σίγουρο ότι ο Πούτιν είναι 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 σίγουρο Είστε ჩასმა რომ აი გარეთ რო გაპირებ და კაცი გასვლას და კითხა მეუღლემ თუ რომ სად მიდიხარო და ამდილა უთენე სად მიდიხარო და აი წინ აღამეს რომ დაბომბეს რა თბილისი და გორი და სად მიდიხარო საქმე კასპში მივდივარო ნუ გაგიჯდა მეუღლე რომ ამდილა უთენე კასპში რა საქმე მაქვს საქმე მაქვს და ხო ვიცი რო ვიციან სოლე მე რომ შემოგიჭდები რა საქმე გაქვს კასპში ხან სად მიდიხარ რა საქმეზე მიდი საქმე მაქვს რა საქმე გაქვს პუტინს დედა უნდა მო Είμαι μάρλα γενίος, σιγά σίγουρα. Προφεσιονάλι. Το κάρτολος ζάμε ως να ουρδάμε και δεν μπορούμε εγώ προφεσιονάλιζμι σαν τους. Γάει γάμο ότι κομμάτς άρσεβος, ας ετήρω, βγάζει σας ρο ουάρ κοπίτ κοντέξ, τσι μόλι ξενέμ τχόμε, αν πω άρτσο αντιδάτσο, άρτσιαν πόλιο. Δάσα ουρ γαγεμίτ περικίτα, ρίνς άρτσο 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 აქვს დავლატოს ერთი ძალიან სერგეი დავლატოს აქვს ძალიან მაგარი ჩემს ერთ-ერთ უსაყვარლეს მწერალს სერგეი დავლატოს აქვს ძალიან მაგარი მოგონება ლენინგრადზე მაშინ ლენინგრადი ერქვა ესე იგი ოფილ ლენინგრადზე ამჟამადელ პეტერბურგზე სადაც ის ცხოვრობდა იქ სწავლობდა და ბევრი წელი წლის მანძილზე იქ ცხოვრობდა ასეთი მოგონება აქვს უცნაური აი პროფესიონალიზმთან დაკავშირებით მე ასეთი მაგარი პროფესიონალი არ მინახავსო და გულისხმობდა მეეზოვეს რომელიც ესე იგი ემსახურებოდა სამ კორპუსს Самое хоть за диди корп рагас микрорайонებს როქმნიდან ხომ სამშტო პერიოდში რა შემენდა ამ ესე იგი სამ კორპუსს თურმე ქონდა ერთი საერთო ბუნკერი რომელიც აი რამდენიმე ასეული მეტრით იყო მოშორებული ამ კორო ხსუნის გამო და ესა მაგრამ ნუ თურმე ძალიან ძნელი იყო ზამთარში ბუნკერამდე ნაგვის მიტანა რა და ზოგიერთ მეზობელს თურმე რო ყინვა ხო საშინელი სიცივე ხომ ზამთარში ზოგიერთ ეხა 20 გრადუსი ყინვარობა და 15 ძნელია რა იქ ბოლნე თურმე გზაში აგდებდნენ ხოლმე რა ტოვებდნენ ნუ სანამდეც მიაღწევდნენ ამ კინოში და გარბოდენ უკან სახში და ეს მეეზობა მეორე დილით რომ გამოდიოდა თუმე და ნაგავს რომ პოულობდა ესე გზაში გადაგდებოდა ისეთი მაგარი პროფესიონალი იყო რომ ეგრევე აი იმ სამი კორპუსში და ზუსტად ხდებოდა რომელი ბინიდან იყო და მიადგებოდა ხოლმე ნაგვით რომ ნაგავს რა ბონგე რატო არ მიგავთ რა ისეთი მაგარი პროფესიონალი იყო ესე ნარჩენების მიხედვით ხდებოდა ესე წამი რამდენი ოჯახი ცხოვრობდა რა იმ სამ კორპუსში და აი ამ ესე იმდენ შტამბოშტავი იყო დავლატოვიშვილი რომ ამას დაახშირათ იგონებდა და მეც ახლა პროფესიონალი თუ მინახავს ნახა ბევრი არ მინახავს, მაგრამ ყველაზე მაგარი პროფესიონალი გადმოცემით ვიცი, ერთ ჩემს მეგობარს ტაქსში დაემგზავრა, კარგი ხანია ეს ეგეთი რამები არ მსმენი. ხო, აი ტაქსში რო ჯექდი, კიდე სხვები ვაჩერდნენ იმავე ტაქსს, ასეთი რამები ხდებოდა საბჭოთა პერიოდში ხომ და ამას კი გაუკვირდა თუმცა ვიღაც რო დაემგზავრა, ვიღაც გოგომაც აუწია, მაგრამ გააუჩერეო ტაქსის ოფიცერს და მოეწონა ეს გოგო და ამ შუა დიალოგში გოგო მითხრა რომ შენი ტელეფონი ერთი წამი მათხოვე და ისეთი კაი გოგო ჩანდა სიამოვნებით ათხოვ ამან და მე რო უკან რომ დავუნდა წარმოიდგინე ხე აღმოჩნდა რომ ესეთი პროფესიონალი ყოს გოგო რომ მოასწრო ესე იგი გამოცვლა იმის რა ქვია ბარათის რა თავისი და ის დაუბრუნა თავისი რა ქვია цаრიელი აბსოლუტურად და მაგრამ მე პირად ვინც შემხვედრია რა ყველაზე მაგარი პროფესიონალი იყო ჩემთვის გამოუგნებელი ლონდონში გავიცანი ერთი ქართველი მხატვარი იყო დუშეთიდან წარმოშობით და იჯდა ხოლმე MTV-ს წინ არის იქ გამუდმებით ხედან ისხდნენ უფრო სწორად მხატვრები რომელიც აი პორტრეტებს ქნიან ტურისტებისთვის ეს არის ძალიან გათვლილი ტურისტებზე რა და იქ 20 ფუნტად უცებ დაგხატავენ პორტრეტს მოგცემენ
Ну, сарекламо ისინი უდეთხომე დიკაპრიო რაღაც. ბევრ კალაქებში ხა მარტო ლონდონში არ არის და და აი იქ გავიცანი ეს ძალიან კარგი ქართველი ხატვარი და ერთხელ შევჩივლე რა, ხა ლონდონი ძალიან ძვირი ქალაქია, ძალიან ძვირი და განსაკუთრებით ძვირია ციგნები რა. და ხა კარგი ციგნები და ლონდონი ხო ციგნების ის არის ქალაქი რა. აქვთ ქუჩები, ისეთ სპეციალურ ქუჩებს, სადაც მარტო ციგნების მაღაზები შეიძლება აი გაოგდე, მაგრამ ну ახლა დაადიხარ ვერ ძღები ამ დათვალე მაგრამ ეხა იყო ბევრი ციგნი ეხა უბრალოდ მჭირდებოდა რომ აუცილებლად უნდა მეყინა მაგრამ ძალიან ძვირი იყო და ერთხელ შევჩივლე და ამ რამაზ მომითხრა რას ნერვიულობო ისეთ კაც გაგაცნობ ხო აი ციგნის პრობლემა აღარ გიქნება ხო და გამაცნო მართლა მეორე დღეს აი ინგლისელი ახალგაზრდა ნუ აი რა ვერ შეატყობდი თუ რამე იმასთან კრიმინალთან შეიძლება და ქონოდა საქმე და აი სიმპათიური აი დილობიანი ინგლისელი კაცი და მითხრა რომ ნებისმიერ ციგნის ის მოტანა შემიძლია თქვენთვის, რომელსაც თქვენ მოისურვებთ, რომ ესე გინდათ შეიძინოთო. ჩამომიწერეთ სი, აი რა ციგნები გინათო. ამო ჩამოუწერეთ სი, აი იქვე ხდება ეს შუაგულ ლესტერ სკვერზე, იქვე აი ცენტრის ცენტრში ლონდონში. ჩამოუწერე სი, აი ერთი 10 ციგნი, აი რაცა გადაუდებლად ჭირდებოდა. აიღო აი ესეთ პროფესიონალი. აიღო 10-ვე ისა და ძვირიანი ციგნები იყოს მაშინ. მაგრამ რა და ყველა ციგზე მითხრა რადიკალურად განსხვავებული ფასები, ეს სხვადასხვა ფასები რა, ერთზე რაღაც ამდენი ფუნტი, იმას ზოგზე ძალიან ბევრი, ზოგზე ძალიან ცოტა და ზოგზე აი სასაციოდ პატარა თანხა მითხრა და ზოგზე ნუ აი საშუალო კითხვის ნიშანი დაუსვა, ზოგზე უზარმაზარი თანხა და სხვადასხვა დავხედე მე ამ თავის მონაცემს, რაც მან დაწერა და მივხვდივ ეს არისო იმის მიხედვით თუ ციგნი რა ღირდა, რაღაც სხვა იყო, მაგრამ ვერ მივხვდი სხვა, ესე რა სისტემით და რა ლოგიკით წერდა ამ ეს ფასებს და მე ვუთხარი ეს რატომ არის ესეთი განსხვავება? შეგა ეს რატომ არის ასე ძვირი და ეს პირიქით უნდა გეზე სკელი ციგნი ძალიან იაფად დამიწერე ერთი ალბომი იყო ხა ეს ძალიან ძვირი ღირა. იმაზე ძალიან ცოტა დამიწერე და ერთი რა პრინციპით მეკია. თურმე რა აღმოჩნდა, ესე იგი ამხელა პროფესიონალი იყო რომ ხო ყველგან არის ხა კამერები, არის თქვა აი გამყიდველი თვითონ აფიქსირებს ან ესა რა ქვია თელ სისტემებია ხო? ამ ადამიანმა წარმოიდგინე ამხელა პროფესიონალი იყო. ყველა მაღაზიაში, ლონდონის ყველა ციგნის მაღაზიაში ზუსტად იცოდა რომელი ციგნი სადიდო და რა ციგნის აღების შემთხვევაში რა რისკი ექნებოდა და ფასები ამის მიხედვით დამეწერა. ზოგი აი ძვირიანი ღირი იყო, მაგრამ ადვილად გამოიტანა. ამიტომ სუ კაპიკები პატეოსანი პროფესიონალი წარმოიდგინე. მე ასეთი პროფესიონალი, აი ზუსტად ესე იცოდა სად კამერა იდგა, სად ციგნი იდო და რამდენად მოახერხებდა, ესე იგი რა რისკთან იყო დაკავშირებული. ეგეთი პროფესიონალი მე არც მანამდე არც მე არ მინახავს. ხო, მოსე გოგიბერიძის იუბილე. მოსე გოგიბერიძე იყო ასეთი ცნობილი ქართველი ფილოსოფოსი, შესანიშნავი ადამიანი, რომელიც 100 წლის იუბილე აღნიშნეს გურიაში, რამდენიმე წლის წინ და მე და ჩემი მეგობრების დაგვაპატიჟეს და ძალიან ციხარული წავედი, ბუნებრივია რომ ეს აპატივი ამ დიდი ადამიანისთვის და ესე იგი ჩამოსული იყო გერმანელი ფილოსოფოსი, თანამედროვე გერმანელი ფილოსოფოსი, რომელიც ოდესღაც ისმენდა ბატონი მოსეს ლექციებს. თუ არ ვწდები ლაიფციგის უნივერსიტეტში, წარმოვიდგინე, ესე იგი ეს ასაკოვანი კაცი იყო და უნდა და აი გამოიხადა თავისი პატივისცემა და რომ გამოვიდა, სხვადასხვა და ეს კლუბში ჩატარდა ამ ოზურგეთის კლუბში და იყო გადატენილი რა, ეხლა წარმოვიდგინე, სავსე იყო აი ისინიც რა ქვია. ნუ დარბაში და პარტერში იყო შეუძლებელი იყო და იმდენი ადამიანი ესწრებოდა. ამ გერმანულმა ფილოსოფოსმა ასეთი ფრაზა თქვა, რომ სადარ კონია შეხვედრა ფილოსოფიის გამო, სადარ წამეკითხავს ლექცია, ან სადარ ვისაუბრია სხვა ფილოსოფოსებს, ან ფილოსოფიით დაინტერესებულ ადამიანებს, მაგრამ სულ 5-6 კაცია ყველა ქვეყანაში, ახლა სადაც ყოფილიوار და ყველა აუდიტორიაში, ჰა, 7 ადამიანი რომ მოსულიყო ფილოსოფიაზე სასამართლო. ამდენი ფილოსოფიით დაინტერესებული ადამიანი ერთად არსად არ მიგაგიჟდა ხალხი სიხავსი და მე იქაური ის მასპინძელმა გითხარ რომ მოვკვდი ამ ხალხს სამი დღეა დავსდებ საბუთები მაქვს ჩარტი ჩამორთმეული მომეგროვებინა ამი რამე ბიყვები ყოფილა ეს ფილოსოფოსები მაგას გონე თავისნებით არის ხალხი მოსულები ეს მახსენდება ხოლმე ჯაზ ფესტივალი ნახე ბათუმში სადაც ასევე ანალოგიური ის ხდება ის რა ქვია დაახლოებით ერთ-ერთი ცნობილი ჯაზმენი ყავდა ჩამოყვანილი ეს 2 თუ 3 წლის წინანდელი ამბავია და ინტერვიუში ამბობდა ასე გამო ესე სადარ ჯაზი ხო იცი ძალიან კამერულია რა ჯაზი აბ ბუნოუჩი 20 კაცი ეტევა მეტი არა ხა იმ დიზი გილესპი იქ უკრავდა და მოიხსენებთ ხა ეს ძალიან შეზღუდული აუდიენციის ადამიანებს უყვართ სერიოზულად და ჩვენ და ხო ყველაფერი გაუგუმართებელი გვაქვს და ამბობდა ეს კაცი რომ სადარ ყოფილა რა სადარ შევისრულე კონცერტს სადარ ქონია მაგრამ ახლა მაქსიმუმ 30 კაცი 3000 კაცი როესწრებოდეს ჯაზი ეგეთ რამ ესე როგორ უყვარს ამ ხოთა
ვერ წარმოუდგენია, იტყობა რომ ჩვენ ხო აბერისტებიოთ, არავის ხო წარმოუდგენია რომ არ გიყვარდეს, წახვიდე იქ რაც არ მოისმინო ის და ისიამოვნო იმისგან რაც არ გიყვარს და რაც არ ხსიამოვნებს. ამიტომ არ ჯერათ ეხლა, ნუ ახლა ძალიან ძნელია ამ სახსნა რომ ეს ხალხი არის სხვა საქმეზე ჩასული, რა ქვია. როგორც მოზე გოგიბერძის იუბილეზე. ეს და ეს რამხელა Thank you.